ეს სახლი არის საუკუნის წინანდელი, ხო? უფრო მეტის იქნება ეს სახლი, იმიტომ რომ ძალიან ძველი არის. მამა-პაპის სახლი. კი. ბავშვობაში აქ მეცინახულნე და თვალს გავხედი თუ არა, შუდას მიჩერებოდი და სიზმარსაც იმასთან დაფიქრიში რომ ვიყავი ძალიან შეიძლება. სიზმარი რეალობად აქცია და 40 წლიანი განშორების შემდეგ წინაპრების დანატოვარ ასწლოვან სახლს ოჯახთან ერთად დაუბრუნდა. მას შემდეგ ხის ოსტატი თემურაც გუგეშაშვილი და მისი მეუღლე ელენე მაგრაქველიძე რაჭაში ტყის პირას მდებარე ამ სახლში ცხოვრობენ. ჭიშკარში შემოსვლისთანავე მიიქცევს თქვენს ყურადღებას დიასახლისის შესრულებული ფერწერული ნამუშევრები. მივიწყებული ქართული ტრადიციული ხის ავეჯი და რაჭის მთებში მოპოვებული უნიკალური ქვების კოლექცია. აი ეს არის თის ბროლი. საოცარია. ეს არის თვითნაბადი. თვითნაბადი, ბუნებამ შექმნა ასე. რამოდენიმე შემთხვევა მქონდა და ჩუბიდა მისას, არა, რას გვატყუებო ესო შენე გამოთალიო. და ასე ახლა გვეუნები ბუნებამ შექმნა, არა, ნამდვილად ეს ბუნების შექმნილია. ჩემო ბიჭმა, მთაში ნახა ქვა და შეეპარა და გახეთქა და აი ბროლები. ეს რა გაეხეთქა? გავიდოდა წლების საუკუნები და ეს თავის გასკდებოდა მაინც, აი როგორც წიწილა ეს ნაჭუს გაგლიჯავს, ისე გამოგლიჯავდა ეს ბროლი იზდება შიგნით და ჩვენთან ძალიან ბევრი იყო ესეთი საბროლითის მთაზე იყო ძალიან ბევრი და სამწუხაროდ საბჭო კავშირის ოს გადაზიდეს ჩრდილოეთში. ხის ოსტატი საკუთარი ხელით გაკეთებულ სკამ სავარძელსაც გვაჩვენებს, ეგრეთ წოდებულ საკარცხულს, რომელსაც რაჭაში ბაბუასაც უწოდებდნენ. ის წებოსა და ლურსმნის გარეშე ხისგან მზადდებოდა და მხოლოდ ოჯახის უფროს ან საპატიო სტუმარს ეთმობოდა. ესეთი სავარძლები ყველა ოჯახში იყო ერთიცა. სადაც ჯალაბის უფროსი ჯდებოდა მხოლოდ სხვისი დაჟვება არ შეიძლებოდა, აგზალული იყო რაღაც უბედურების მომტანად მიაჩნდათ ეს ქალების დაჯდომა შეიძლება. ახლა კი უკვე რამდენიმე ათეული წელია, რაც თემურას გუგეშაშვილის გვერდით საკარცხულზე მის მეუღლეს საპატიო ადგილი უკავია. მათ არასდროს ცილდება ერთგული ოთხფეხა მეგობარი ბომბორა. პატარა ლეკვი გვაჩუქა ახლობელმა. მოდი. გვაჩუქა პატარა და გავზარდეთ რა. ისე ამის წინას ბომბორა ყავდა, იმის წინას ბომბორა ყავდა და ამასაც ბომბორა დავარქვის. ოჯახის წევრია, რასაც მშრომობთ, ვაკეთებთ ყველაფერში გვერდში, გვერდში გვიდგას. პირველი 2 წელიწადი, 3 წელიწადი ძალიან გაგვიჭირდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სახლში ვბრუნდებოდით, მაინც გარემოც სხვა იყო, საზოგადოებაც სხვა იყო. მას შემდეგ, რაც ონში დაბრუნდნენ, ადგილობრივი ბავშვებისთვის ხელოვნების შესაყვარებლად საკუთარი სამხატვრო სკოლა დააარსეს, სადაც ელენე მაგრაქველიძე ფერწერასა და თეკაზე მუშაობას ასწავლის. თემურას გუგეშაშვილი კი ხეზე კვეთას. განსაკუთრებით ეამაყებათ მოსწავლეების წარმატება. მოკლედ ბერ ხატვარს მოსწრებთ. რისეულ ხატვარს. და აი ახლა ამ სკოლის დამსახურება რომ სამეფო აკადემია დანის დახმარებით დაიხსნება მომავალ წელს უკვე არქიტექტურის და დიზაინის ფაკულტეტები და შედაგება და მუშაობა. შრომა არასდროს ეზარებათ და საქმეც არასდროს ელევათ. აქ ბევრი სიძველე საკუთარი ხელით აღადგინეს და ბევრიც ახალი შექმნეს. მთავარი სურვილიც საერთო აქვთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაუბრუნდეს მშობლიურ კუთხეს და თითქმის დაცლილი რაჭა ისევ ისე ახმაურდეს როგორც ძველად, რამდენიმე ათეული წლის წინ. მე
მადლობა თამთას და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მართლაც სანახავი ადგილი, ასე რომ ვინც თბილისთან თანა რაჭა ხო უფრო დაახლოვდა და აუცილებლად უნდა ნახოთ.